გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ვეთამაშებით დერბის და დიდი ალბათობით ბრესტისაც რა. პლუს ამას იქნება ერთი ონლაინ მატჩი, ხო და მოდი ონლაინით დავიწყებ. ვნახავ რა, რა და როგორ იქნება, შეიძლება ისეთი შემხვდეს, რომ სახის ძვალი ამახიოს. მაგრამ სულ არაფერი სჯობს რა, გავიგებ მაინც მახსოვს თუ არა თამაში. ვინც კიდე აქაუნთებს ყიდით და გაქვთ საკაიფო აქაუნთი, კაროჩე 90 ოვრელი ან მაქსი, ისე რა ქვია, პირადი დამიტოვით ამ ვიდეოს ქვემოთ და ყველას დაგიმატით და პირადში მოგწერთ რა და პირადში განვიმეხილოთ დანარჩენი საკითხი თანხასთან დაკავშირებით რა. თუ იქნება აქაუნტზე მოკლედ ძველი ფეხბურთელები, როგორიცაა მესი, რონალდო და ნუ ახლებიც, უფრო კარგი იქნება თუ იქნება ჰალანდი, ბელინგემი და ეგეთი სასტავი რა. ვინისიუსი, ოღონდ მაქსი რა. თუ გეყოლებათ, აუცილებლად ამ ვიდეოს ქვევით დამიწერეთ კომენტარებში, შემეხმიანეთ. საკონტაქტო დამიტოვეთ რა უბრალოდ და დანარჩენს უკვე მე თვითონ შეგეხმიანებით და თანხაზე მოვილაპარაკებთ როგორმე. ეხა კიდე ონლაინ მატჩის დროა, ნუ ჯერჯერობით მარტივები მხვდება. ნუ მოთამაშეები რა თქმა უნდა და კარგი შანსი აქვს. ჯერ არ გვინდა პასი, აი ეხა უნდა პასი, დარტყმა. არა, ვერ გავიტანეთ გოლი. ეგ არაფერი და რატო დამიპაუზა ე? საინტერესოა რატო დააპაუზა, მაგრამ აგრძელებს თამაშს, რაც ჩემთვის შესანიშნავია. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო და ონლაინ მატჩები, დამიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად დავიწყებ ონლაინ მატჩების თამაშს. შიგადაშიგ ვაპირებ, რომ ლაივ რეჟიმში მოკლედ დავბრუნდე და გეთამაშოთ გამომწერებს. თუ რა თქმა უნდა იქნება ამის სურვილი, რომ ლაივში გავიდე და ეგეთი რაღაცეები, აუცილებლად გავალ ლაივში და გეთამაშებით ყველას, ვინც იქნებით იმ კონკრეტულ დღეს ლაივში რა. ყველას დიდი მადლობა აქტიურობისთვის, ლაიქებისთვის. მოდი ამ ვიდეოს მიზანი იყოს მინიმუმ 25 ლაიქი და უახლოვდებით 350 გამომწერს, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც იწერთ არხს და არ გეზარებათ. მეგობრებსაც გამოაწერით და რავი რა, იმედია მალე ავალთ 400 გამომწერზე. ნელი ხოდით, მაგრამ იმედია მალე ავალთ რა. ლაივებსაც შემოგთავაზებთ მაგის პირობას გაძლევთ. ნუ მაქვს ლაივებში ნათამაშები ბიჭებთან. საკაიფო აქაუნთებით. და რა პასი და 1-0, ვახ, ჩემ მაგ პასს არ ველოდი, ვაფშე სხვაგან მქონდა მეთითებული პასი, მაგრამ ნახე ჩემი ტიპმა რა პასი გააძრო. აი იმ პასს ნაღდად არ ველოდი, მაგრამ რას ვიზამთ, კაი პასი კაია. კაი პასი კაია. რაც შეეხება კიდე იმას, რა ქვია, ამ დივიზიონის მატჩებს რა. ნუ მინდა რომ მოვხოდო ეს აკაუნთი. ნუ დონაციის გარეშე რა თქმა უნდა, ნუ მაგრამ დროის სიმცირედან გამომდინარე არ მაქვს მაგის საშუალება, ამიტომ ვერ ვახერხებ. ხო და გადავწყვიტე რომ შევიძინო ვინმესგან აქაუნთი. ნუ სასურველი ფასი მინიმუმ თუ იქნება სტანდარტული 50 ლარამდე, ნუ მაწყობს, მაგრამ ესე კონკრეტიკას არ მივცემ, იმიტომ რომ შეიძლება პირადში სულ სხვანაირად წავიდეს უკვე თანხასთან გასაუბრება რა, გააჩნია აქაუნთს რა. თუ ეხა ისეთი აქაუნთი აღმოჩნდა, რომ საკაიფო მაყურთი ჭირდება, არა არც მაგის პრობლემა რა. მოკლედ საკონტაქტო დამიტოვეთ, ან ინსტაგრამი, ან ფეისბუკი, რავი, რაც გაგიხარდებათ და აუცილებლად დაგიკავშირდებით, მოკლედ მოგწერთ და გავიაროთ დეტალები რა. ეხა ამასთან უნდა მოვიგო. ანუ ვნახოთ რა იქნება რა მოკლედ. პლუს ამას რამე თამაშები შემომთავაზეთ. თუ გაგისწორდებათ, რავი, რამე თამაშის ხილვა ამ აკაუნტზე. ოპა. ვა. ჩემი ამ გოლს მართლა არ ველოდი მეისტერისგან. რა კაი დაარტყა ბიჭო. ჩუმად ვარ ძმაო, ჩუმად. საღო, საღო, საღო. მშვენიერი გოლი გაიტანა. ნუ ეს დიდი ალბათობით დამნებდება, მაგრამ ეგ არაფერი. და მეორე გოლიც, ოპა, იმენა, ვსო, მეისტერი იქნება ჯერჯერობით, სანამ ახალი გუნდი მეყოლება, შორეული დამტყმელი, ასე ვთქვათ რა, შორეულ ბურთებზე და გოლებზე ან შეიძლება შენც იყო და რა კაი დაარტყა. მურაი და მეისტერი. საკმაოდ კაი დუო შეიკრა, ალბათ და ნუ დამნებდება ეხა 4-0-ზე, რა თქმა უნდა და ნუ მარტივი მოგება. გადავიდეთ ეხა ოფლაინის ერთ მატჩში, ნუ რეკლამა, კაროჩ, რასაც ვერ ვიტან და არა მოვჭრი იყოს და ეგდოს. ან ამოვჭრი. დასცხე, დასცხე, დასცხე. არა მოვჭრი ერთი იყოს, ჩემი რამე დის ბუნებრივ ვიდეოები უნდა გადავიღოთ. მე ჯერ ვიდეო არ დამიდია, სადაც ედიტია ვიდეოში. ამიტომაც ბუნებრივი ხარისხიანი. გავაგრძელეთ. ეს ვინაა ძმაო, რამე კარი ყავს? იმენა პიტერ ჩეხი ძმა. ჩეხი. მე ხა ნამდვილად პიტერ ჩეხია თუ არა ვერ ვიტყვი, მაგრამ რავი ძმაო, დაბალ ველაზე და ეგეთი მეგარე? ანუ თავზე აფარია, პროსტა პიტერ ჩეხს ეფარა თუ პეტერ ჩეხი, ნუ არ ვიცი ვინ იყო რა იყო, მაგრამ ნუ კი ეფარა რა. იატეს, ვა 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 ვა. 1-0 გაგვიქვითა ერთი გოლი. ეს რა შეტევა ითამაშა? ო, აქ უკვე ყურადღები შეიძლება საერთოდ ბიჭო, იქ რაღაცა იფარა და აქ გრძელი თმები აქვს, ძმაო, ეს რა ხდება? ჩი? ეს გავაყოლოთ. ჯეისონს, აჰა, ხო ითხოვ, აჰა. აჰა, ვსო. სამ პასში მშვენიერი გოლი. 1-0. ვნახოთ რამდენით დასრულდება. დიდი ალბათობით მინიმუმ 5-0. ხო, აკაუნტს რო ვიყიდი, შემდეგ დაიწერება რამე ჩელენჯები თქვენ თვითონ რაც გინდათ ის დაამაჩელენჯეთ რა. ოღონდ აკაუნტს რო ვიყიდი და ვაიმე ის რო გასულიყო ჩემი ის რა ბონა გოლი. ვიღაცა დებილს რო გაიტან დებილი რა, მაგრამ ოვერალით გულისხმობ. ო, ესეთი პასი რავი არ გამოვა. ვნახოთ აბა რა იქნება, რა იქნება. ხო, TikTok-ზეც დამაფოლოვეთ. ხშირად გავდივარ მანდ ლაივებში. ვისაც გაქვთ TikTok-ი, ნუ ლინკს დავტოვებ ალბათ აღწერაში, თუ არ დამავიწყდა ან არ დამეზარა. ორიდან ერთი, უფრო დამეზარება, მოდი სიმართლეს ვიტყვი, ვიდრე დავიწყება. ამიტომ ონუსმა წერია TikTok-ზე და მარტივად ვნახავთ. მშვენიერი პასი, აქაც მშვენიერი პასი და აქაც მშვენიერი პასი და ესეც გოლი უნდა მეთქვა, მაგრამ რავი. არა გოლი. აქ პასი, პასი, კარგია. პასი, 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 კიდე პასი და აიმე ეგეთი პასი არა. ტიკი-ტაკას თამაში მინდა, მაგრამ არ მყავს გუნდი რა ისეთი რომ ეგ ვათამაშო. მშვენიერი, მშვენიერი, ესეც კარგია და დაარტყე. აა, მოხსნა. არა ბიჭო, მეორე ტაიმში ვუჭვილი გოლი მინდა, ან პირველ ტაიმში უნდა დავამთავრო 2-0. დავაი. არა, ეგეთი პასებით არა. აჰა, მშვენიერი. მშვენიერი უნდა მეთქვა, მაგრამ არაფერი ისეთი რა მაგრა და კიდე რეკლამა ბიჭო რა. აი იმას ვერ ვიტყვი, Dream League-აში რო რეკლამები დამიმატეს ბიჭო, კაი რა. აქ მაინც ანუ არა მოჭრი სპეციალურად არა მოჭრი, რომ იყოს რა ბუნებრივი ვიდეო, არ მინდა ის ედიტი, მედიტი, შმედიტი. სპეციალურად არ მოვჭრი ამ ვიდეოში, რომ არც ერთ ვიდეოში არ მოვჭრი, რატო იმას რეკლამა იქნება თუ რა. ბიჭო, ამ მეკარეს ძალიან უყვარს ეს გამოსვლები და აი ესე შორიდან რო აუ, არადა გოლი გადიოდა ბრატ. ნუ მეკარეს რო არ აიღო. კაი, ჩვენი შანსი. წავიდით. ესეთი. ვა, ეგრე არ გამოვა. აჰა. და მურაი. არა, მურაის იმედი ტყულა მაქვს რა იცი. ძალიან ტყუილად მაქვს მურაის იმედი. ლანგასი. ოპა, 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 ჯეისონი, ჯეისონი, ძმა, მიდი. ჯეისონ, ჰოპ, კარგი პასი. მურაი. ვა, რთულია ბიჭო, კაი მეკარი ჩანს, მაგრამ რავი. ერთ გოლს უეჭველი აჰა, აი ეგ კარგად გარბის. არა ნუ ფილიპსი არ ატარებს ამ ბურთს. რაც მე ძალიან არა მომწონს. ეხლა ვნახოთ. აი ეგ ხო ითხოვს პასს, აჰა. ჯეისონ. ვახ, მარცხენა დაგირტყა ბიჭო, რა იქნებოდა? ნუ შანსები მცირდება, მაგრამ დემბელე, აბა კაი ისროლე და მოხსნა ბიჭო. მე-80 წუთია თუ წამი, ნუ თამაში წუთი, მაგრამ ისე წამი. ვახ, ჩემი ვილსონი. ჯარიმაო, ღმერთს პიცა დებილი მსაჯი თუ არ იყოს. ჯარიმა დავდო ისა რო ავართები და აუნზე რო უკვე გადავედი და ვირბინე. კაი, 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 მორჩა ბაზარი აქ. აქ უკვე მოგირჩა ძმაო შენ ყველაფერი და პლუს ორი წამი. შანსი გვაქვს. დროზე რა. აი ეგრე. წითელი და ჯარიმას დადებს? დადე რა ჯარიმა გეხვეწები. მორჩა თამაში. ეს მეკარე იქნება ეხლა საუკეთესო, ხო ვიცი? არა, ჩემი ფეხბურთელი სავ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, ვისაც გაქვთ კაი აკაუნტი, დამიწერეთ საკონტაქტო და აუცილებლად შეგეხმიანებით რა მოკლედ, დროებით.